Sagamom shvidobis shesrul 20 saati etershi edia sdris mtavari sainformatsio gamushveba Irma Buziashviltan ertad. Gors municipalitetshi Stalinis surati gamochnda, sabchota diktatoris fotosurati tsarzerit dideba dit Stalins. Utsnobma pirebma sofel akhal dabashi damontazhes. Aghnishnuli sofelshi mtskhorobis Stalinis mimdevrobistvis problemas ar tsarmoadgens, tumtsa arian adamianebi, romlebits tulia rom sajero sipsrceshi sabchota beladis fotos gantavseba kanon darqveba. Saketxtan dakavshirebit komentarebi samokhalako aktivistebma da saxelisuflebo partis tsarmomadgenlebma gaaketes. Informatsiistvis ketqvit რომ საქართველოს კანონი თავისუფლების ქარტია, რომელიც პარლამენტმა 2011 წელს მიიღო, კრძალავს საბჭოთა და ფაშისტური სიმბოლიკების გამოყენებას სახელმწიფო ან ადგილობრივი თვითმმართველობის საკუთრებაზე. ეს არის ჩვენი მამა-პაპაი. როიტყვიას კაცი რა, დიდი კაცი. საქართველოს დიდი კაცი. ეს კაცი სოფლის აზანზარებდა, აი ესე იგი თვათი არ დაიდგა. სახელობას არ ქონდა წინააღმდეგობა. Zogat, ხელისუფლება უნდა დაინტერესდეს მსგავსი შემთხვევებით, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში გვაქვს კანონი, თავისუფლების ქარტია, რომელიც საერთოდ გამორიცხავს, რომ უნდა არსებობდეს ესეთი ფაშისტური და ტოტალიტარული შინაარსის მატარებელი, იგივე ბანერები, ძეგლები, სახელწოდებები. Stalinis kucha, რომ ქვია დღეს Stalinis kuchas, ესეც არის დარღვევა ამ კანონის მიხედვით, რომელზე რეაგირება ჯერ არ მომხდარა. Და ხედავთ ზოგან Stalinis ძეგლი დაიდგმება, ზოგან ვთქვათ ფოტოს ნახავთ. Ეს არის კანონ დარღვევა და უბრალოდ ვალდებულები არიან სახელმწიფო სპეციალური ორგანოები, ვისაც ეს ეხება, რომ აღკვეთონ ეს ღონისძიება, ეს თვითშემოქმედება და დააკისრონ ან ჯარიმა, ან რავის სპეციალური ღონისძიება, რომელიც შესაბამება კანონის მიხედვით. ზოგადად საბჭოთა სიმბოლიკების განთავსება საჯარო სივრცეებში ეს ადგილებში კანონით აკრძალულია და იკრძალება და ალბათ ეს კერძო პირის კუთვნილი იქნება ალბათ ეს ტერიტორია, სადაც ეს განთავსებულია სტალინის ფოტოსურათი, როგორც მე გავიგე ხო და ну, ახლა კერძო პირის სივრცეში, რა ვიცი, ხა ჩვენ რამდენად აქვს უფლება რომ შევიჭრათ და მას დაუშალოთ, ეს ნამდვილად რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამის უფლება არ აქვს და პირველი თებერვალი წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღეა. დღევანდელი დღე აღინიშნა გორშიც. საჯარო ბიბლიოთეკაში მოწყობილ ამერიკის კუთხის სივრცეში მოსწავლეები, პედაგოგები და ბიბლიოთეკის თანამშრომლები შეიკრიბნენ, რომლებმაც წიგნიერებაზე, ლიტერატურაზე, პოეზიაზე და სხვა საგანმანათლებლო საკითხებზე ისაუბრეს. Ასევე საჯაროდ წაიკითხეს ლექსები და ქართველი მწერლების ნაწარმოებები. Შეგახსენებთ წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღეს მსოფლიოში ცნობილი ღონისძიება, რომელშიც 100 სხვადასხვა ქვეყნიდან 31 მილიონამდე ადამიანი მონაწილეობს და ერთიანდება საერთო სლოგანის გარეშე. იკითხე ხმამაღლა შეცვალე მსოფლიო. Მუზა ესტუმრა ფშაველ კაცს, თავს მიანებებს გუთანსა, ხარებს ნებაზე მიუშვებს, მოხჩეთო ეტყვის გულქანსა, თხოვნით მიმართავს შინ წადი, მომაშველებდე მელანსა, ფანდურსაც მოიყოლებდე თან გადახედავ კერასა, ვინძლო ძროხები მოვიდნენ, ნუ დატო მოუწველავსა. Დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, კითხვის დღე, მთელი მსოფლიოსთვის, სადაც წიგნები არის, წიგნები არის ადამიანის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რითაც იღებს განვითარებას და უფრო ხდება განათლებული. ეს დღე მიმდინარეობს შემდეგი სლოგანით: წაიკითხე წიგნები, შეცვალე მსოფლიო. Და ამ შენი ხმა უნდა მიაწვდინო მსოფლიოს, რაც მეც ვიკითხავთ, მით უფრო მეტი სიკეთე და ბედნიერება იქნება დედამიწაზე. ამიტომ გამოეხმარა ჩვენი მოვალეობა, წიგნის კითხვა არის და ბავშვების წიგნ დაახლოება და გორის საჯარო ბიბლიოთეკა, ცენტრალური ბიბლიოთეკა გამოეხმაურა ამ დღეს. აზრთა სხვადასხვაობა. Tu vinmes, rame gauqvelobă aq chem ganțxadebasa dakavshirebit ari motivirebuli ro vinmes ekinklaus da opozitsiis opozitsiashi igos es misi sakmia es arari chemis sakmia ghia tsuxili gamokhata khatiam da ar sheileba ro ar daetankhmo es rogorc minimum khatiasus unda etkvat araferi gamartleba ar chirdeba
parlamentul dar ce naște, an parlamentul din camosulas. Problema este urcă de otrăv, este discuția da, îți costă caixnăs. Când îi chilă tot coela pers, condiș chimit, amosul, condiș naționalul mozrobi, scârda ce rebis, coela naț cam scurat rebit. Când îi chilă tot, mai usmen taisam iubit, gătă cu telebas. Tunța, coela na biciță, discuția, ei xasfat hemiz care noi cos găsne, unda ei cos Mihail Sakashvili zgan tau Yusuf Lebaze. Sau bari mazero, bizine Ivanis fusragat se șenob bazgada ucent. Da, amisana sotigi Mihail Sakashvili scamoșe, ce-mi sari sasat. Am tot marșeli, am donat de dauri. Am tot este cu emoții urfonze, ca câte boli. Tauș domariz ganska deba. Vinsa și deba mandate bi, magati mandate bi, ansa grebuluși. Am parlament și de-am intumit de zopisi. Și să bam isad tu habinșus ehagonieru, da, mi-e zona sa armuat, mi-e smati mandate bi, romenii mesa canon de organuși, zalienț deba. Da, tu isiți su araperi ardis, araperi vistavos. Și să bam isad. Ara seriozul obițtăit, sau pe, ca batun mahabeșul, mă rog, să-ți spun salut, neligo. Cei le-au mispus misahebia, anșei trebuie să ai tu ercercul, am să pic hepșurum, anșei trebuie să-i patrimă, vine Danta Usplebo, Arnanta Usplebo, da, și nu te spui, se vine să-i trebuie să-i pic hepșurum, aset politicul și etan, cum bisa gani, să ar șei trebuie să-i pus. Unde au trebuit de subroz, ragamua, ca să-i pot, și să te auze, bă, arvici, vii, sunt gratum gonia, tu ești un ratum acus, să-i pic în stărul, vin mespi cei le-au mișnolovan, e pus, an misi partii, opisi, dat mă. Am misi copna, copna parlament, ci tu sacre buloși, misi romeli mei colegi să da, se șem. Deci, sara are istorie, da, muchi de buleba, e sara are logicul, da, muchi de buleba. Da, aia mi-a tocmai țară, cu la periez, aram stubra, da, tara seriozul, aram de regulat comicul. Replicabis, შემდეგ მოსამართლემ მისი გაძევების გადაწყვეტილება მიიღო. Paralelurat, კი დასაკითხ მოწმეს ტელეფონის შენახვისკენ არაერთხელ მოუწოდა. Დღევანდელ პროცესზე მსჯავრდებული პრეზიდენტი დისტანციურად ჩაერთო და საკუთარი მდგომარეობის შესახებ საუბრა. Ai bolul numit, ci am observat Calbatonma Mariam Tishkarian. A slujit nimeni, ce a scris la vam, госпожа Mariam Tishkarian. Можете прочитать. Ce e bine Calbatonma? Mariam, uite-hai. Nu e bine, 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 e bine,
Certo da mat concretuli mimartulebebit sakmianobats sheuzghuda. Da arsebis dgidan me martav, ano ramdeni tamizdomare sheitsvala 4 katsi viqavit, 4 ve chakhsnes da amis mere mirekavs Dimitri Chikovani da meuneba ro piradat me chakhsnio adminobidan, partiashi rogorc gavike aranairi tanamdeboba ar uqavia da rogorc mitkhres aris David Baton David Kezerashvili solis zma. Tavari is iqo dartqa amaze ro Nic rahan, nic amelia s-a vedekit, gurce, bohta este tisa. Ahali, ozdau, ca s-ar fi arceuli, partii stau și domare, da, ucoi, erau, smenda, e se gamodis. Evan Habișuma, Covelas, Šestavaza, Saito, Tanam Šonloba, și nici unii gundi, ceurebi, aria, rad, cum da, ce un ertat, vagzelept, brzolas, kada va rebis procesi, irobiti, ari se mi doram, colam, colam, perivici, partii schorebaș, partii sakmenobași, urtirtoba, satelefonul comunicația, guaux, rad, cum da, Dacă gauide da, o ladamia, știrdeba, ta suneba elementarul ladă, i se ni dați un nebulivar, opișit să mă pun de bian, ak sa ertu șeho drebi zgok neba da sa ertu, ca dați o telebe psa cimi vigabit, partis web gwerdebze, hdeba cudomi și zgodua, vine aidan hdeba, gada barebis procesi, IT specialiste, da socialuri medii, martis specialiste, bismir, amit amisari ce olebrui molin. Aravitari, da barebis procesi, araris, verția sebe, suram denime ca ți-mi dau tovet, concretul poziție. Mi-u hedavat, zalian sudi sam tuharo startisek, ideea că mi-i dau tuharo, aravitar masiur, asta cu tatove, bas poziție, vige, ars asebe, sam denitanam de vobe, bram denime poziție, sam mă utma ca ți-mi ce ulebrio, dau tovet, ti poziție. Cuvela peri, am partia asta, dacă și de poluhane și mi-au tăiat, sunt ascuns, este partia Dașlilia Ucve. Au în scenă, sunt gomi, Adamiane, bis, umrau le soba, vințit ne naționalul, modrau, bis, sahelbi, ca da imat sules, ci dil și tu ești rob, ce ar fi knevi, țarom adgeneli, am politicul repartiei sa, ha, este ras nișna, Dașla, nișna, stuara, ce mi-a zrit nișna, vezi, da, spun, agana, pe rubă, spamet, m-am promisionat un factor, mă vidre, Magali de bralde, ba mi-am asta negativ de gheții, mi-am hrănit, mi-au rezolvat, cada va rebis procesul, mi-am hrănit, sus, mi-am spus, aruș, mi-am spus, am de la Gerona, ta sunt lepsi, mi-am hrănit, m-au alevat. Ise, ușoală, da, am gans, hadera, sra, ce e heva, da, am sa te sra, ce e heva, tu ton rogurc, cada ți-o dă, nise, da, că tu nu ești ce mi se spune, am dulat ara. Și gata, o să agnișnul și se ahebe viua medis director Maganat Hada. Și gata, se neptrum manam de sagașul mamuit, hova reanimația și gata, o să aris sanat sludat, datan de voda, parent era lui Webas. Dilidan mșiaur de buli prezidenti, de dama moina huladat, carum, mtgomare obag, idevu prutam zimta. Icom, otronarom, curnaloba, gardzel de voda, tanah mai ne voda, curnaloba, ze tu ești ne voda, reanimațiul gamfotile bași. Ce namaze problema Aragox? Ce o altuis gamo divart? Pacientis interese bidan. Tu pacient surs rom, es curnaloba, gardzelus, reanimațiul gamfotile bași. Mihat im saru, parametre biarșe, saban meba. Criticul departamentului Hopnas, ce namaze tanah ma vart? Es minda gaigot, zalian cargada gage binut hvelas. Chventvis ar ari problema imqopeba is reanimatsiashi tu imqopeba intensivul palatashi. Tavaria chventvis rom patsientis dgomareba gaunjobestes, daqtamxtes kurnalobaze da miigos is shesabamisi kurnaloba. Tulsa da utskhvetis siakhlebis mokle mimokhilva chvens etershi.
საქართველოს მიუეცი ჩემი ცოდნა, ჩემი ჯანმრთელობა თუ საჭიროა სიცოცხლესაც მივცემეს განცხადება დღეს მიხეილ სააკაშვილმა სასამართლო პროცესზე გააკეთა მისი თქმით, მისი მთავარი მოთხოვნა ადეკვატური მკურნალობაა. Მესამე პრეზიდენტის სექტანი მიხეილ სააკაშვილის მძიმე მდგომარეობაზე საუბრობს და ამბობს, რომ მას როგორც მედიკოსს ამის გამო გული ძალიან სტკივა. ღვინიანიძე მოსამართლე გიორგი არავაძეს დღეს პირდაპირ უთხრა, რომ პაციენტს დამოუკიდებლად ჩაცმა უჭერს. სექტანი ასევე აღნიშნავს, რომ მიხეილ სააკაშვილს აწუხებდა ძლიერი ტკივილები და ხშირად ითხოვდა გამაყუჩებელს. Ძირითადად მე უკეთებ გადასხნები, სისხლის აღება, უნდა პროცედურებს, ჩემთვის მას უარი არ უთქვას, თუ არ ჩავთვლით. Ბოლო ეს ერთი კვირის მანძილზე, როცა მას უწჭირდება, თქვენს კარგად იცით, ხელოვნური კვება. გონების კარგის ეპიზოდები თუ გახსოვთ, რომ დავით აგიძახეს, შედით, რაღაც იყო. დამიძახა ბადრაგმა, ხმაური გაიგონა, ოდნავ ხმაური. ინცუთასვე შევედი და ნახე დავარდნილ მუხლებზე დავარდნილ მდგომარეობაში. გონების კარგვა ესე ვიზუალურად ჩემი თვალით არ მინახავს. ანუ მუხლებზე იყო დავარდნილი და ხელები ჰქონდა ეს დავარდნილი და ესე დაყრდნობილი, რომ დაყრდნობილი იყო კარგად. Мы кითხერო აქ როგორ მოხდით თქო? მითხრა რომ მიდიოდი საპირფარიშოში და თავრო გამიხვა და ვიფიქრე ამას დავაბრუნებ და მე დავარდიო. ბოლო მორიგეობაზე ეტრით მიმაყვანილა თავი საპირფარიშომდე. ერთხელ უჭერს გადაადგილა. ბოლო ეს ორი თვე არის უჭერს ჩაცმა, კლავის აწევა რაღაცები უჭერს. და ვეხმარებით. მე პირადად მირჩევნია და ჩვენს მედებსაც, რომ ჩვენ თვითონ ვიღაცინოთ საპირფარეშობდი ან სადმე, რომ არ მოხდეს, თქვათ, რაღაცა არ ვარდნა არამე, იმიტომ რომ თვითონ აღნიშნავს, რომ თავბრუ ეხოვა და ვარდება. აქვს თუ არა ხოებთან ამას გეუნებით რაღაცა? არ გამიგია. იგი დაძაბული შეურაცხყოფელი რაღაც ცხოვრება. არ გამიგია მე, რომ ხოებთან ქონოდეს დაძაბული ურთიერთობა. არც ჩემი თვალით არ მინახი. ლევან ხაბეიშვილი მართველ გუნდს გარიგებას თავაზობს იმ შემთხვევაში, თუ მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლდება პარლამენტსა და საკრებულოში, პარტიის წევრები მანდატებს დატოვებენ. ნაციონალურ მოძრაობაში ეს კიდევ ერთი საკითხია, რაზეც კვლავ აზრთა სხვადასხვაობაა.
Parlamenti danas gavart, sakrebuloebi danas da karta natsional modrobis ofisiri var, centraluri, kartul otsrebasas da bizina ivanishvilis gadauformebt. Misha Saakashvilis tavisuglebistvis davitsqebs nulidan qvelapes. Tu mzad arian Mikhail Saakashvili gatavisuplot konkretuli datkmit. Chven mzadvart aram kholod parlamenti dan, aram kholod sakrebuloebi dan, matchoris materialur teknikuli bazats davtmot. Davtmot da nulidan davichot brzola rusuli oligarkiuli rejimis tsinaamde es aris chventvis mishnolovani sitsotskhle Mikhail Saakashvilis aris chventvis mishnolovani vins gadaqvita chasapreba da kenchebis srola es aris kotsebisken mimavali gza es ar aris tsori da shesabamisat qelas mouzodeb meti pasqvisqeblobis parlamentis datoeba unda imsakhuregodes Ise discomforts, crizi, strofele sunt plecate, am o ipano, dat mum bebeze. Dat mum bebeze, la care ara uis. Parlamentul este atât de barbar, dar s-a și ceaiul cu sora. Tot salevan, iar câte dat, calculul ironie, psihohot, tot tot mie nici, na calculul să ne băsăm să ca și lui Aristope, tot am twist, dar sunt twist, s-a tipul am cu edebeze, ma gram stupul, tu politicul a ceu fegal, cam cu la pers. Care a fost pizina mea, și o să stau azi, n-ați putut rabi și nu v-ați gata ghi porme, bo. E hoveric neva seriozul. Am tot ce mi criticam, domnule, și mă știu, meti seriozul, va sa gira. Uhabișus, ai hagonier, ramet, zona sa armoat, mi-a smat imandat pe romeni mesa ca nu de organul și zalenț de ba. Da, tu visiți su araperi ardis, araper su vistavos. Ce s-a dat misat? Ara seriozul obiți da, îți fau pe, ca batul mahabe și mă rog, ce s-a dat neligo, bune priviarul, mama aghiarul. Nu canalis. Era pe șul de gazera șul de șesa, am să-ți fac alți mobil de terapeut, dar da, mi s-a ghidat că am văzut rom, stașul procesi, dați pe bulia. Am gans ha de baze. Ispasul Hirog accepte, is comentarii, era istoria, dar asta-ți pic rom, esme ucher huleba. Dar uilski de arget uit. Ați carto context să ați leve parlamentul statului. Parlamentul este așa cum se pune institutul românește, țarmul de lege, haideți că dați cotele pe disconfigurația parlamentului, și șema de lege, țarmul de lege, haideți să titulul parlamentului serv, ar pasul fost de lege, este să se acmida ca mui pe nas maximul lor, ca toți dau titulul cu care se interesează. Am iton, am, să cum se pune institutul de smurte, se dă mui de lege, tan mitul metes, arat tan mui de rol, dar cum da, piruel și aromat de lege, pasul fost de lege, să cheți. Anu, nu am spus că Mă armăcăm de episodul național muzrobas camusul. Habeșiile ertis naudulat martelia, mat naudulat muzer politicuri spectris datoeba, da politicuri are nici un gacroba. Da, ce mi-e chais speculatie bi imas mitse mamas da uitoeb da se chemdec. Eșer opert uile însă zgudoe bistoși nasri șecla de răgază. Mancane bitam dumare bitam camusul bismisteluba. Iar uitoasă zresit mai ce răzlat cum unda mat argamu atard camustit. Საქართველოს პირველად ჩამოსული ავსტრიის კანცლერის განცხადება საკმაოდ რეზონანსული აღმოჩნდა. იგულისხმება კარლ ნაჰამედის გამოსვლის ის ნაწილი, სადაც მან ოკუპაციის და რუსეთის მუდმივი ზეწოლის პირობებში უკრაინის მიმართ საქართველოს პოზიციონირება დადებითად შეაფასა და ქართული მხრიდან ევროკავშირის ფინანსური სანქციების მხარდაჭერაც განსაკუთრებულად გამოყო. საქართველოს მართლაც განსაკუთრებულ სიტუაციაშია. საქართველოს ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია რუსი სამხედროებით განანთქვენი ქვეყნის ტერიტორიებზე და ამას ავტომატურად თავისთავად მოაქვს ის მოცემულობა, რომ საქართველოს მიერ განხორციელებული პოლიტიკა გარკვეულწილად სხვა რეალობაში უნდა გამოიხატებოდეს. Სწორედ ამიტომ შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მიხარია, რომ საქართველომ მხარი დაუჭირა ევროკავშირის მიერ დაწესებულ ყველა ფინანსურ სანქციას. ეს მართლაც მარტივი არ არის, რადგანაც ზეწოლა საქართველოზე ძალიან მაღალია. ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ საქართველო ძალიან სწორი მიმართულებით მიდის და ჩემი მხრიდან გარანტია მოგცეთ, აღიქვათ დახმარება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. რა თქმა უნდა, ეს იყო სილის გაწუნა ყველა იმ სკეპტიკოსისთვის, ვინც ახლა სკეპტიკოსიც არ არის ის ადამიანები, ვინც იგონებენ უბრალოდ ტყუილ ამბებს
მარტო იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლების გასალანძღად გამოიყენო სახელმწიფოს ლანძღი. საქართველოს პოლიტიკას სანქციებთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაბნეულობის გამომწვევია ეს საკითხი ევროკავშირში, რომ არანაირი კითხვის ნიშნები არ უნდა არსებობდეს და მათ შორის ევროკავშირის მხრიდან და ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების მხრიდან შეფასებები ამასთან დაკავშირებით არის არაერთგვაროვანი და ეს ვნებს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. ავარი არის ერთი რამე, ის ქვეყანა, რომელსაც ეხმარება ნებისმიერი ქვეყანა, ის ქვეყანა უნდა აკეთებდეს განცხადებას, ის ეხმარებიან თუ არა მას და ჩვენ ძალიან ბევრჯერ მოგვისმენია უკრაინის ხელისუფლების ოფიციალური განცხადებები, სადაც პირდაპირ ძალიან ბევრ ამაზე აკრიტიკებენ ქართულ ხელისუფლებას, რაც არის სამწუხარო. ამიტომ ჩემთვის მაქსიმალურად დამაჯერებელია უკრაინის ხელისუფლების ყველა განცხადება, რომელიც კეთდება მათი მხრიდან. ეს არის დასტური და არ მხოლოდ მისგან, რომ საქართველოს დგას ევროკავშირის გადაწყვეტილებების გვერდით, მიუხედავად ძალიან ბევრი არასწორი განცხადებისა, რასაც აკეთებს ქართული ოცნება კონკრეტულ საკითხებში, რაც ეხება სანქციებს, საქართველოს არ არის სივრცე, სადაც გვერდის ავლა შესაძლებელი. ნებისმიერი მხარდამჭერი განცხადება ამ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. უბრალოდ ვერც ერთი განცხადება ვერ დაგვიცავს იმ შემთხვევაში, თუ რამეს მართლა სერიოზულად დავაშავებ და ღმერთს მაქნას, რომ არ ვიყო თამაშის შემჩნეულები და არ დაგვიდასტურდეს. ავტომობილების განმეორებითი ტექინსპექტირება დღეიდან ფასიანი ხდება, ასევე დაგეგმილია ტექინსპექტირების გაუვლელობის შემთხვევაში ჯარიმების გაზრდა და გზებზე მობილური ჯგუფების განთავსება, რომლებიც გააკონტროლებენ ავტომობილების გამონაბოლქვს. ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, დამატებითი ინიციატივები პარლამენტს უკვე გადაეგზავნა განსახილველად. მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ საპასურის ნიშნული დატოვა იგივეზე, ანუ 60 ლარი, ისე დარჩა 60 ლარად, უბრალოდ განმეორებითი ინსპექტირება, რომელიც აქამდე იყო საპასურის გარეშე, ანუ რეალურად ეს არის შრომა ანაზღაურების გარეშე, დღეიდან ხდება ასეანი და ის შეადგენს 20 ლარს. ესეც გასათვალისწინებელია, რომ ის სატრანსპორტო საშუალება, რომელიც დაახარვეს და იანვრის თვეში და განმეორებითი უწევს უკვე თებერვალში, ისინი სიხდიან ამ საფასურს. ქუთაისში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე თემის მიმართ დისკრიმინაციის ფაქტი გააპროტესტეს საიფხიდის სოციალური ინკლუზიისთვის და ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის მიელინის წარმომადგენლებმა აქცია გამართეს. მათ რამდენიმე დღის წინ მომხდარი ინციდენტის ობიექტური გამოძიება მოითხოვეს. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ ორგანიზაციის თანამშრომელს მანქანის გაჩერების გამო მეზობელი ფიზიკურად დაუპირისპირდა დაზარალებულმა პოლიციას მიმართა. გამოძიება საბოლოოდ დაადგენს ყველაფერს, როგორც ვიცით, დღეს დილით უკვე ორი პირი დააკავეს 126-ე მუხლით ძალადობის ფაქტზე და მუქარის ფაქტზე. კერძოდ, ერთ-ერთი ჩვენი მეზობელი და მისი მეგობარი, რომელიც სავარაუდოდ ასევე სამეზობლოში ცხოვრობს, მაგრამ არა მოპირდაპირე მხარეს, დილიდან მეზობლები იკრიბებიან და ჩვენ მოგვივიდა ინფორმაცია, რომ ითხოვენ ფაქტიურად ახალ მუქარას აქვს ადგილი, რომ თუ ჩვენ გვინდა აქ მშვიდობიანად გავაგრძელოთ არსებობა, მაშინ უნდა გამოვიტანოთ განცხადება და ეს ყველაფერი ხდება 21 საუკუნეში. სანიტრების უფლებების დაცვის მიზნით ჯანდაცვის სამინისტროს სოლიდარობის ქსელმა განცხადებით მიმართა. მათ სანიტრების მდგომარეობის გაუმჯობესებაზე გააკეთეს აქცენტი და აღნიშნეს, რომ ხელფასი 150 ლარია, რაც საარსებო მინიმუმზე 70 ლარით ნაკლებია. ორგანიზაციის წევრები ამბობენ, რომ ერთი თვის წინ ექთნებისა და ექიმებისთვის მომატებული ხელფასები საკმარისი არ არის. ორგანიზაცია სამინისტროს პასუხს ორი კვირის განმავლობაში დაელოდება. უარყოფითი პასუხის შემთხვევაში გაფიცვა საანონსო. როგორებიც არიან უმცროსი ექიმები, უმცროსი ექთნები, ლაბორანტები დღევანდელ დღემდე არ სარგებლობენ და თავრობის დადგენილება მათზე არ გავრცელდება მინიმალური ხელფასთან დაკავშირებით. მათი ხელფასები არ გაიზრდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიმართავთ მინის, რომ 150 ლარიანი ხელფასი, რომელსაც იღებენ სანიტრები, არ არის კანონიერი. მიუხედავად იმისა, რომ მინიმალური ხელფასები დაწესდა ექთნებისთვის და ექიმებისთვის, არის აღსრულების პრობლემა. რას გულისხმობ ამაში? კერძო კომპანიები ხშირ შემთხვევაში მიმართავენ უკანონო გზებს და ცდილობენ ექთნები დააქვეითონ და მოაწერინონ სხვა შრომის კონტრაქტებს ხელი, რაც მათ თანამდებობაზე მათ თანამდებობას შეუცვლის და გახდის მათ დამხმარეებად. დღესდღეობით ძალიან ცოტა არის ჩვენი ანაზღაურება, 400-500 ლარი, რაც ექთანს ფიზიკურად ვერ შეინახავს თავის ოჯახს. ასევე ვითხოვთ ხელფასის მომატებას დამხმარე ექთნებისთვის და სანიტრებისთვის.
აქონდროპლაზი დაავადებული ბავშვების მშობლების მორიგი აქცია ჯანდაცვის სამინისტროსთან შეკრებილები უახლესი მედიკამენტის დაფინანსებას ითხოვენ, რომელიც მათი თქმით ზრდის პრობლემების მქონე ბავშვების სამკურნალოდ ერთადერთი პრეპარატია მსოფლიოში. Rat moktoves gandatsam qola sabuti daudet uarqopitat asakhelebo gamovida gabunias piari da gveuneba ro icit ra aris tkveni tamali ar dafinansdeba rodesat shobels amas eunebi ai panashide ro zian kholme da gisamdimreben ai se pirdapir mogvakhala da gvitkhra es tamali ar dafinansdeba arada chven qolanairi sabuti gvat ro es tamali saertashorzhe sobsios mashtabit sakhmtipo afinans და აძლევს. ეს არის სასიცოცხლო ტამალი ჩვენი შვილებისთვის. სახელმწიფო მოვთხოვთ, თხოვთ და მოვითხოვთ. ვალდებულია იშვიათი დაავადება, როგორიც არის აქონდროპლაზია, რომელიც ვითარდება 25000 ერთი ბავშვს. ამიტომ ჩვენი საქართველო არ არის დიდი ქვეყანა, არ ვართ ბევრნი. ეს მედიკამენტი არის ბოზორი დიდი, რომელიც აქამდე არ არსებობდა. მან FDA-ი და ამერიკის წამის ლიცენზია მოიპოვა უკვე 1 წელი, ასევე აღიარა ყველა ევროპის ქვეყანა. ამიტომ ჩვენი ბავშვებისთვის არის ერთადერთი გამოსავალი. ჩემი შვილი არის 13 წლის. ეს მედიკამენტი მისთვის ეფექტური არის მანამ, სანამ ზრდა არ დასრულდება. არ უნდა დაიღოს ბავშვთა უფლებები. ეს ერთადერთი მედიკამენტი ბოზორი დიდი უნდა იყოს შემოტანილი ქართველი ბავშვებისა და სახელმწიფოს მიერ უნდა იყოს დაფინანსებული. ბიძინა ივანიშვილის სამართლებრივი დავა კრედიტ სუისთან გრძელდება. ვირბძვით სასამართლოებში და სასამართლოს სხდომათა დარბაზებს მიღმა. მოლოდინი არის ოპტიმისტური, რადგან ჩვენ ვართ მართლები. ჩვენი პოზიცია არის არგუმენტირებული და კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობილი, განაცხადა ივანიშვილის ადვოკატმა. ვიმძით სასამართლოებში და სასამართლოს სხდომათა დარბაზების მიღმა. ბოლოდინი არის ოპტიმისტური, რადგან იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართლები და ჩვენი პოზიცია არის არგუმენტირებული, კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობილი. რა შეეხება იმ თემებს, ასე ჩვენ ფორმალური სანქციების სახელი შეზღუდები უწოდეთ. აქაც კონკრეტული სამუშაო დინამიკაში არის. ეს სამუშაო უკავშირდება ორ ტრასზე ანგარიშებზე წვდომის მიღებას, შეუზღუდავი წვდომის მიღებას, როდესაც აქტივების მესაკუთრეს ეზღუდება მისი კანონიერი უფლებების განხორციელება, მისთვის კუთვნილი აქტივების რეალიზების კუთხით, რა თქმა უნდა, ეს შეზღუდვა სხვა არაფერი არ არის, თუ არა კანონით აკრძალული მოქმედება. უკრაინის პრეზიდენტმა ახალი საკადრო ცვლილებები და ანონსა ზელენსკის თქმით, ყველას, ვინც სახელმწიფოსა და საზოგადოების მოთხოვნებს არ შეესაბამება, გაათავისუფლებს. ცოტახნის წინ კორუფციული სკანდალის გამო უკრაინაში თანამდებობა 11 მაღალ ჩინოსანმა დატოვა. ოკუპანტები ამტკიცებენ, რომ ბახმუტთან 5 კილომეტრში მდებარე დასახლებას ბლაგადადნო ესაკონტროლებენ. ბოლო რამდენიმე დღეა იქ აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. საპირისპირო საცხადებს ოფიციალური კიევი და იუწყება, რომ რუსული ძალები სიერიშებს უკრაინის დამცველები წარმატებით იგერიებენ. უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, უკრაინა ემზადება, რომ რუსეთმა ბრძოლის ველზე რევანში ვერ შეძლოს. დღეს, ისევე როგორც ფაქტობრივად ყოველ დღე, ჩავატარე რამდენიმე თათბირი სამხედროებთან, დაზვერვის ხელმძღვანელობასთან. დეტალურად განვიხილეთ სიტუაცია, ძირითადი ოპერატიული მიმართულებები და პერსპექტივები. განვიხილეთ ის, რისთვისაც ემზადება ოკუპანტი და ის, თუ რითი უპასუხობთ რუსეთის ასეთ მომზადებასა და რევანშის მცდელობას. ჩვენი თავდაცვის და უსაფრთხოების ძალები, ხელისუფლება, ჩვენი პარტნიორები, ყველა ერთად მიმართავთ ჩვენს ძალისხმევას, რომ რუსეთმა არა მხოლოდ ვერ შეძლოს ბრძოლის ველზე რევანში, არამედ ოკუპანტმა დაკარგოს აგრესიის ბოლო იმედიც კი. ის მარცხი უალტერნატივოს გახდის სანდო და გრძელვადი ამშვიდობას. მე მადლობელი ვარ პარტნიორების, რომლებიც ამ პოზიციას მხარს უჭერენ. პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, პოლონეთი უკრაინისთვის F-16 თვითმფრინავების გადაცემას ნატოს ფარგლებში პარტნიორებთან განიხილავს. მანამდე კი პოლონეთი ლეოპარდის ტიპის ტანკების გამოყენებისთვის უკრაინელი სამხედროების გადამზადებას იწყებს. სამხედრო ინსტრუქტორების თქმით, სწავლებას 2 თვე სჭირდება. ამ ეტაპზე ლეოპარდის სასწავლო ცენტრში 5 კურსი ტარდება. მათგან ერთი ტანკის ეკიპაჟი სწავლებას გულისხმობს, რაც თავის მხრივ მოიცავს მიზანში ამოღების, სასროლის მომართვის და სარდლის მომზადებას. მეორე კურსი სამხედროების გადამზადებას ითვალისწინებს. სპეციალური კურსები ტარდება ასევე მექანიკოსებისთვის, რაც უზრუნველყოფს ჯავშნის, მუხუხოს და სხვა დამატებითი აღჭურვილობის გამართვას, რომლებიც კომპლექტში მოყვება ლეოპარდს. ფიქრობთ, საბჭოთა ტექნიკის ცოდნის ფონზე ამ ტანკებისათვის ებართულია არ იქნება, რისთვისაც ათკვირიანი სასწავლო კურსი საგვარისია.
Saprangeti Ucrainas damatebit 12 tvitmaval haubitsa Cezars gadascems ganatsvada Saprangetis taudatsvis ministrma manamde Saprangetma Ukrainas 18 imsgavsi haubitsa gaugzavna damatebit sheyaragebas ki Ukrainashi uakhloes ramdenime kwirashe chaitanen ministrma aseve aghnishna rom Saprangeti Polonetshi 150 samkhedro instruktors gagzavnis romlebits apulamde 2000 ukraineli jariskatsis gatsvrtnas gegmaven Ukrainisa da Saprangetis taudatsvis ministrebis mier გამართულ შეხვედრაზე უკრაინისთვის თანამედროვე თვითმფრინავების გადაცემის შესაძლებლობაზეც ისაუბრეს პარიზი კიევისთვის თვითმფრინავების მიწოდებას არ გამორიცხავს. Am შეხვედრისთვის მზადებისას და ასევე ამ საკითხზე საფრანგეთის პრეზიდენტთან საუბრის შემდეგ შემიძლია გამოვაცხადო რომ ჩვენი მხარდაჭერის ფონდი მოგცემ საშუალებას უკრაინას დამატებით 12 ჰაუბიცა სეზარი გადავცეთ. ჩვენი სამხედრო დოქტრინა მკაფიოა. Არ არსებობს ტაბუ უკრაინისთვის თვითმფრინავების მიწოდებასთან დაკავშირებით. ამიტომ მინისტრი რეზნიკოვი ჩამოვიდა პარიზში უკრაინის გენშტაბის წევრების ნაწილთან ერთად, რათა დეტალურად ისაუბროს უკრაინელი სამხედროების საჭიროებებზე. რისი ნაწილიც გახლავთ ავიაციაში. Გაჩერებული ტრანსპორტი და შეწყვეტილი სასწავლო პროცესი საფრანგეთის ქალაქები მასშტაბურმა გაფიცვამ მოიცვა. ემანუელ მაკრონის საპენსიო რეფორმა მწვავე პროტესტის მიზეზი ხდება. საფრანგეთის სულ მცირე 200 ქალაქში მასობრივი გამოსვლები დაიწყო. 8 პროფესიული კავშირის მიერ ორგანიზებულ აქციებზე გამოსული 100,000-ობით ადამიანი საპენსიო ასაკის 64 წლამდე გაზრდა. ეწინააღმდეგება გამოკითხების მიხედვით ცვლილებებს მოსახლეობის 2/3 არ ეთანხმება. აქციების ფონზე მეორე ვადით არჩეული საფრანგეთის ცენტრისტი პრეზიდენტის რეიტინგი 5 პუნქტით დაეცა. Არის პროფესიები რთული პირობებით, რომლებზეც მიუღებელია 64 წლამდე მუშაობის მოთხოვნა. აგურის მშენებლები, სახურავებზე მომუშავეები, მათ 64 წლამდე მუშაობას ვერ მოვთხოვთ. ეს მიუღებელია. სამუშაოს სირთულე უნდა გავითვალისწინოთ. მათი დაძაბვა 64 წლამდე შეუძლებელია. პრეზიდენტისთვის ეს მარტივია, სკამზეზის. ეს უფრო ადვილია, მას შეუძლია 70 წლამდეც კი იმუშაოს. საზოგადოება, რომელიც ვითარდება, არ არის ის საზოგადოება, რომ რომელიც უბრუნდება ქვის ხანას, როდესაც პენსია არ გქონდა. ადამიანის სახეობამ უნდა განაგრძოს განვითარება და არ უნდა იყოს საზოგადოება, რომელიც გადადგავს ნაბიჯს უკან. ადამიანები, რომლებიც ჩვენზე ფიქრობენ, ამას ვერ ხვდებიან, რადგან მათ არ აქვთ დამღლელი სამუშაო. იახ, არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს რეფორმა შეუცვლელია. როცა საკუთარ თავს შევადარებთ დანარჩენ ევროპას და როცა ვუყურებთ ჩვენს კოლექტიურ საჭიროებას, შევინარჩუნოთ და გადავარჩინოთ ჩვენი საპენსიო სისტემა. ექიმების რეკომენდაციით 2 წლამდე ბავშვები, ორსულები და 50 წელს გადაცილებული ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები ვირუსების საწინააღმდეგო აზრით უნდა აიცრან. ექიმების განცხადებით საქართველოში ვირუსის 12 ტიპი ცირკულირებს. ყველაზე გავრცელებული ატიპის ვირუსია, რომელსაც შედარებით მძიმე მიმდინარეობა ახასიათებს. Sanam არის სამთარი და ცივი პერიოდი, რესპირაციული ინფექციების აღთქმა ყოველთვის იქნება. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ეს ეხება გრიპს და გრიპის მსგავს სხვა რესპირაციულ ინფექციებს. ვიცით, რომ მათი სიმპტომები მსგავსია, მიმდინარეობს თქვათ ხველით, ცხვირიდან გამონადენი, ყელის ტკივილით. როცა გრიპთან გვაქვს საქმე, შეიძლება იყოს მაღალი ტემპერატურა, გამოხატული ინტოქსიკაცია. განსაკუთრებით საყურადღებოა ეს დაავადებები რისკ ჯგუფებში. უმნიშვნელოვანესი ფაქტორი არის აქ როგორც პრევენციული საშუალება, გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. განსაკუთრებით მათთვის, ვინ წარმოადგენენ რისკ ჯგუფებს. რისკ ჯგუფებში მოიაზრებიან ხანდაზმული პირები, 60-65 წელს გადაცილებული პირები, ბავშვები, ორსულები, სხვადასხვა ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანები. უპირველეს ყოვლისა, ისინი უნდა იქნან აცილები გრიპის საწინააღმდეგო ვირუსით. Sinoptikosები ხვარიდან საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში თოვლს, ნისლს და ქარბუქს ვარაუდობენ. დედაქალაქში კი 3 თებერვალს წვიმა და ძლიერი ქარი იქნება. საქართველოს ზოგიერთ რაიონში მოსალოდნელია მცირე წვიმა, მაღალმთაში თოვლჭაპი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაბლობსა და ბარში 7-12 გრადუსის ფარგლებში იქნება. დედაქალაქში ჰაერი 10 გრადუსამდე გათბება და დღე უმეტესად უნალექო ჩაივლის. საქართველოს უმეტეს რაიონში მოსალოდნელია ნალექი, მთიან და მაღალმთიან რაიონებში უმეტესად თოვლის სახით, ზოგან შესაძლებელია ძლიერი წაღინიშნოს. ასევე მაღალმთიან რაიონებში ნავარაუდევია ნისლი და ქარბუქი. საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. 2 თებერვალს და ასევე 3 თებერვალს ღამისა და დილის საათებში მოსალოდნელია წვიმა დედაქალაქში. ასევე იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით ძლიერი. თბილისის მერმა კახა კალაძემ მთავრობის ხდომაზე განცხადება გააკეთა.
Dinam Shvidobis, megobrebo, mogesalmebit qelas, minda randomime karg temas shevekho da mosakhleobas miwatsodo informatsia am sakitkhebze, shemdeg shegvizlia gadavit tsrigit gatvalisnebuli temebis ganxiloze, gadatsqotilebis miqebaze. Pirveli minda davitsqo imit, rom qela mitsis randomnat mishnelovania chventvis satransporto reforma, რომელიც ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება და ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ ტაქსების განვითარება, ხელშეწყობა, რეფორმა, რომელიც ჩვენ 2018 წლიდან დავიწყეთ. იცით, რომ 2019 წელს რეფორმის მეორე ეტაპი განმახორციელეთ და 1 აპრილიდან ამოქმედდება ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპი. Ჩვენ უკვე შევიმუშავეთ ამ მიმართულებით გარკვეული ცვლილებები, სიახლეები და ხვალ მინდა დეტალურად წარუდგინო საზოგადოებას ჩვენი ხედვა, თუ რას ვაპირებთ, რისი გაკეთება გვინდა და მინდა ყველა დაინტერესებულ პირს ვთხოვო ყურადღებით გაეცნოს ამ მნიშვნელოვან ინფორმაციას. ხვალ დილის 11 საათზე გვექნება პრეზენტაცია ამ რეფორმასთან დაკავშირებით. Paralelurat, ხვალიდან თქვენ ახევრის განმავლობაში ვაწარმოებთ საკმაოდ აქტიურ საინფორმაციო კამპანიას. ტაქსის მძღოლებს დაურიგდებათ საინფორმაციო ბუკლეტები, რომელიც უკვე დაბეჭდილია, გამზადებულია. Გარდა ამისა, გადამზადებულია მერიის 11-ვე სერვის ცენტრის თანამშრომლები, ცხელი ხაზის ოპერატორები და მზადარიან დაეხმარონ და დეტალურად მიაწოდონ ინფორმაცია ყველა დაინტერესებულ პირს. ვისაც კი რაიმე შეკითხვა გაუჩნდება ამ სიახლესთან დაკავშირებით, ვინც დაინტერესებულია, რა თქმა უნდა, მიიღებს დეტალურ ინფორმაციას. Paralelurat, ხვალ მექნება იმის შესაძლებლობა, რომ საზოგადოებას მიაწოდო ინფორმაცია ამ რეფორმასთან დაკავშირებით, თუ რა ნაბიჯები გადაიგმება და რას ვაპირებთ. Რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ კარგს. Da, საინტერესო იქნება განსაკუთრებით ტაქსის მძღოლებისთვის, მათი მომავლისთვის. Ეს იქნება კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი მხარდაჭერის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ზოგადად ეს მიმართულება, ეს რეფორმა იყოს წარმატებული. Რადგან ჩვენ საუბრობდით სატრანსპორტო რეფორმაზე, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი ერთ-ერთი შემადგენელი უმნიშვნელოვანესი ნაწილია. Და მეტრო, რომელსაც ყველაზე მეტი მგზავრი გადაყავს დღის განმავლობაში. Ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია მეტროსადგურებში არსებულ მდგომარეობაზე, გამოწვევებზე, პრობლემებზე. Არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, რასაც ჭირდება მოწესრიგება, რეაბილიტაცია განახლების თვალსაზრისით. ყველობაში მაქვს სადგურები, ვესტიბიულები, მოსაწესრიგებელია და მინდა ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას, რომ ვიწყებთ ვარკეთილის მეტროს სარეაბილიტაციო სამუშაოებს. თქვენ იცით, ეს ძალიან დიდი პრობლემა იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში. გარკვეული სამუშაოები წინა მერის პერიოდში იქნა განხორციელებული, თუმცა გვახსოვს ჩვენ, თუ რა სავალალო შედეგი მოხდა ვარკეთილის მეტროში. მხედველობაში მაქვს ჭერის ჩამონგრევა და მას შემდეგ ვერანაირად ვერ მოხერხდა ამ სამუშაოების განხორციელება, მოწესრიგება, არა მხოლოდ ჭერის, მთლიანად სარეაბილიტაციო სამუშაოების. იყო ძალიან ბევრი პრობლემები კომპანიებთან დაკავშირებით, პასუხისგებლობის აღებასთან დაკავშირებით და მინდა საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია. კომპანია, რომელიც შეასრულებს აღნიშნულ სამუშაოებს, ეს არის კომპანია BADA Construction, რომელიც ასევე ავლაბრის მეტროს სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს და ავლაბრის მეტროც იცით, რომ მთლიანად ვესტიბიული იქნება, ყველანაირად მოწესრიგებული. ეს ჩვენ დავიწყეთ იმ პროექტის პარალელში, როდესაც კეთილან წამებულის რეაბილიტაცია განმახორციელებთ. ესე იგი, ხელშეკრულების საერთო ღირებულება შეადგენს 13 მილიონ 400 000 ლარს, რომელიც მოიცავს სადგურის ინტერიერისა და ჩიდა ინფრასტრუქტურის სრულ რეაბილიტაციას, მათ შორის განხორციელდება არსებული ასბესტის ჭერის დემონტაჟი და ახალი ჭერის მოწყობა თანამედროვე მასალებით.
Compania Samushaoeps daiceps 9 februarie, rats განხორციელდება ხადიამ ყველა დადგენილი ნორმებითა და სტანდარტებით. Samushaoebis შესრულების ვადა განისაზღვრა 18 თვე, მომავალი წლის ზაფხულისთვის უნდა იყოს დასრულებული აღნიშნული პროექტი. Გარდა ამისა, მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ შემუშავდა სამუშაოთა იმ სამუშაოების პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს, იმიტომ რომ მეტრო განსაკუთრებული ობიექტია და სამუშაოების წარმოება, რა თქმა უნდა, თავისი სტანდარტებით უნდა განხორციელდეს. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დადგენილი არის. Ვარკეთილის მეტროს დაბლა ბაქანზე და დახრილ გვირაბში ასბესტის ჭერის უსაფრთხო დემონტაჟი, მონტაჟის სამუშაოებისთვის მეტროსადგურის დაკეტვა მოგვიწევს დაახლოებით ორი თვით, თუმცა ჩვენ გავიარეთ ეს ყველაფერი და ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება ივნისიდან, ივნისი-აგვისტოს შუალედში. Რა თქმა უნდა, წინასწარ მივაწოდებთ ინფორმაციას მოსახლეობას. Მეტროსადგურის დაკეტვის პერიოდში ყველაფერს გავაკეთებთ და ვეცდებით, რომ ვარკეთილის მიმართულებით სამარშრუტო ხაზები დავამატოთ სათანადო რაოდენობის ავტობუსებით, რათა მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი მგზავრების დანიშნულების ადგილამდე მისვლას. Ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კრიტიკა დავიმსახურეთ იმის გამო, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ვერ ხდებოდა აღნიშნული სამუშაოების წარმოება და აბსოლუტურად ყველანაირად ვიღებ ამ კრიტიკას, იმიტომ რომ რეალურად მართლა ამდენი წელი გავიდა და მუნიციპალიტეტმა ვერ მოახერხა ის, რომ აღნიშნული სადგურის რეაბილიტაცია დაგვეწყო. თუმცა ამას აქვს თავისი ახსნები, რა იყო პრობლემები, რა იყო ამის გამომწვევი მიზეზები, თუმცა როგორც ვიცით, ეს ადამიანებს არ აინტერესებს და აბსოლუტურად მესმის მათი. Ასეთი გახდა. Ჩემი ხოლამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.